ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ვილნიუსის უნივერსიტეტის დელეგაციის და დიპლომატიური კორპუსის მონაწილეობით ევროპის დღე აღინიშნა. ორმაგი, ხარისხის სამაგისტრო პროგრამა ევროპისმცოდნეობასა და ევროკავშირის სამართალში, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ვილნიუსის უნივერსიტეტის თანამშრომლობით შეიქმნა 2022 წლიდან განხორციელდება. პროგრამის კურსდამთავრებულებს ორივე უნივერსიტეტის დიპლომები გადაეცემათ. Ვილნიუსის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმართება ძალიან საინტერესო პრეზენტაცია პროგრამისა, რომელიც მოუზადა ვილნიუსის უნივერსიტეტთან ერთად. ეს არის ერთობლივი ხარისხი ევროპულ სამართალში და ეს არის მრავალწლიანი ხმათაშორის შრომის ნაყოფი და ჩვენს ახალგაზრდებს, მაგისტრატებს მოიცემა საშუალება, რომ მიიღონ ორი კვალიფიკაცია, ორი დიპლომი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ვილნიუსის სახელმწიფო უნივერსიტეტის. ამასაც ულოცავს ჩვენ სტუდენტობას, ჩვენს პროფესორულ მასწავლებლებს, სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის პირველი ესეთი რანგის პროგრამა, რომელიც შეიქმნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. პირველ რიგში მინდა საქართველოში ყველას მივულოცო ევროპის დღე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. ჩვენ ვეკუთვნით ევროპას, ევროპულ კულტურას, ევროპის აკადემიურ საზოგადოებას. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ვიზეიმოთ ერთობლივი პროგრამა სტუდენტებისთვის, რომლებიც გაიღრმავებენ განათლებას ვილნიუსის უნივერსიტეტში.